მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენ აუცილებლობის განხილვას 4-41-დან. წრეწირი მოთავსებულია მეორე წრეწირის შიგნით. დიდი წრეწირის დიამეტრი, რომელიც მცირე წრეწირის ცენტრზე გადის, მცირე წრეწირით სამ ნაწილად იყოფა. წარმოვიდგინოთ ახლა სიტუაცია. ახლა ავიღოთ დიდი წრეწირი, გავხატოთ. შიგნით არის როგორღაცა პატარა წრეწირი, ასე. ანუ ორივეს ცენტრი ძევს ერთ წრეზე, თავისთავად ერთ წრეზე იქნებოდა და რაღაც დიამეტრის გავავლებით, ახლა ორივეს ცენტრი რო იქნება. უბრალოდ ასე ვთქვათ, ორივეს ცენტრზე გამავალი დიამეტრი, ვთქვათ ასეთი დიამეტრი, ნახეთ როგორ ახდება მცირე წრეწირით, ანუ აი თვითონ წრეწირის რკალით, ხო? იყოფა სამ ნაწილად. რომელთაგან? კიდურა მონაკვეთების სიგრძეებია 9 და 15. ახლა აქ 9 და 15, აგერ მოდი დავახიოთ. ასე ვეჩანს, ხო? 9 და 15. ეს არის 9, ეს არის 15. იპოვეთ ამ წრეწირების რადიუსები, ну, გვეკითხებიან R-დიც და R პატარას და მანძილი ცენტრებს შორის, კი ბატონო, მოდი 1, 2, პირობითად ვთქვათ 1 და 2 არის ცენტრები. თუ რადიუსები შეშეფარდებიან ერთმანეთს, როგორც 2 ხუთს. ახლა, ანუ გამოდის, რომ R პატარა იქნება 2x და R დიდი იქნება 5x. ახლა პირველ რიგში, რასაც აქ ხედავთ, აი რა ნაწილებია, ხო, დიდი წრის დიამეტრი, რომელიც ფაქტობრივად წარმოადგენს 10x, ხო, რადგანაც რადიუსი 5x იყო, შესაბამისად დიამეტრი იქნებოდა 10x. შედგება 9-ისგან, 15-ისგან და პატარა წრეწირის დიამეტრისგან, ხო? ანუ ეს იქნებოდა 4x. 4x-ი საიდან? რადგანაც პატარა წრის რადიუსია 2x, შესაბამისად დიამეტრი 4x იქნება. რაოდენობა დაიწერება. 9 დამატებული 4x დამატებული 15. ეს თორემ იქნებოდა 10x-ის. შესაბამისად x არის 24, x უდრის 4-ს და რა გამოდის R პატარა იქნებოდა 8 ტოლი, ხოლო R დიდი 20 ტოლი. ახლა ჩვენ კიდევ დაგვჭა ერთი კითხვა პასუხგასაცემი, ეს არის ცენტრებს შორის მანძილი უნდა დავთვალოთ, ხო? ну, რომ წარმოვიდგინოთ ახლა სიტუაცია, მოდი კიდევ ხელახლა დავხაზოთ შედარებით პატარა ფორმატში, აი რაც არის აქ, შიგნით არის წრე, როგორღაც სადღაც არის ცენტრები, ხო? ჩვენ ეს უკვე გავაკეთეთ, აი თქვათ ეს არის დიდი წრის ცენტრი, ეს არის პატარა წრის ცენტრი და აი რას უდრის ეს მანძილი. როგორ ვიქცევით? რას ვაკეთებთ? ასე. შევაერთოთ, გავგზავნოთ. მნიშვნელობა ექნება პრინციპში ახლა მათ ურთიერთმდებარეობას, ხო? აი, მე ახლა ამ ამოცანას მივდექი აი იმ ლოგიკით, როცა შიგა შეხება და იქ ერთი ლოგიკაა, ხო? ცენტრებს შორის მანძილი რადიუსების სხვაობის ტოლია და ახლა აქ ცოტა სხვაგვარად უნდა მოიქცეთ. აქ უკვე ნახას ერთგვარად გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება, აი დიდი წრის ცენტრი სად იქნება? ну, დათვლის დროს გაგვიმარტივდება თვალსები, ამ ნახას მნიშვნელობა ექნება. ჩვენ თავიდან ზღვიოთ და ზუსტ ნახაზი ავაგოთ. რას გულისხმობთ ახლა ზუსტ ნახაზში? მოდი ეს წრეებით გადმოვდგათ აქეთ. შესაძლოა ზუსტიც იყო, მაგრამ აი, მოდი ახლა დავგეგმოთ ნახაზი, რადგანაც ჩვენ ყველაფერი ვიცით. ვიცით დიდი წრის დიამეტრი, რომ არის 20, შესაბამისად პატარა წრის დიამეტრი არის 8 და აი
სად იქნებოდა დიდი წრის ცენტრი? პატარა წრეწირის შიგნით იქნებოდა თუ არ იქნებოდა? თუ დააკვირდებით, მეგობრებო, რადგანაც დიდი წრის რადიუსი არის 20, შესაბამისად, აი ნახეთ, აიცეთ კარგად ჩანს, 15-ის მარცხნივ უნდა იყოს, ხო? 15 აშკარად რადიუსზე პატარა, ანუ ცენტრი უნდა იყოს სადღაც აქეთ. ანუ პრინციპში ნახაზი სწორად ქონდა ჩვენ აგებული. დიდი წრის ცენტრი იქნებოდა ასე, ეს არის 20, ხო? და რადგანაც ჩვენ წრეწირი ისე უნდა აგვეყო შიგნით, რომ 15 აქეთ მოჩენილიყო და 9 მეორე მხარეს, გამოდის რომ ასე გამოდის რომ დიდი წრის ცენტრი აღმოჩნდებოდა პატარა წრეწირის შიგნით. ასეთი ნახაზი იქნება. პრინციპში ეს ნახაზიც სწორია აქ და რადგან სწორია, მაშინ დიდი ფორმატითა და უკეთესად გამოჩნდება. მოდი აქვე გამოვთვალოთ. აი ეს ასე წავშალოთ. და დავთვალოთ აბა რა იქნება აი ეს მანძილი, ცენტრებს შორის მანძილი. კარგად ჩანს ახლა, რომ ეს არის დიდი წრის რადიუსი 20, აქედან აქამდე არის პატარა წრის რადიუსი, იმიტომ ის პატარა წრის ცენტრი იყო, ხო? მოდი ცოტა გადავავლაში აქ და გონია რომ ცოტაზე მეტი დრო დავხარჯეთ ამაზე. მაგრამ რადგან ასე დეტალურად გავყევით, ეგ იქნებოდა 20 შესაბამისად, მოდი ციკლად გავუყოთ. ეს დიდი წრის რადიუსია. ეს ხო 9 არის აქ. ეს რა იქნებოდა? ეს იქნებოდა პატარა წრის რადიუსი, ანუ 8. ბოდიში ცუდად გავაკეთე აქ. 20 იქნებოდა დიდი წრის რადიუსი, დიდი წრის ცენტრი აგერ არ არის, ხო, ვთქვით, აი ეს იქნებოდა. და შესაბამისად, აი ეს მანძილი, რასაც ვიკითხებოდა ცენტრებს შორის რა იქნებოდა? 20 გამოკლებული 9-სა და 8-ის ჯამი. არაფერი საკმაოდ მარტივი ამოცანაა, უბრალოდ ნახას მნიშვნელობა ექნებოდა. სად იქნებოდა დიდი წრის ცენტრი, როგორ იქნებოდა გალაგებული, პატარა წრეწირის მიმართ ცენტრი, დიდი წრის ცენტრი სად იქნებოდა, მნიშვნელობა ჰქონდა. და უფრო სწრაფად იპოვრიდით. კარგი, მოდი გადავიდეთ ჩვენ ახლა მომდევნო ამოცანაზე. ორმოცდაორი. წრეწირის წერტილიდან ხებამდე მანძილი 2 სტოლი, ხოლო იგივე წერტილიდან ხების პარალელურ დიამეტრამდე 5-ის. ანუ რა გამოდის ახლა პირობას ნათქვა, რომ ესე იგი სადღაც გავლებულია წრეწირზე ხები. ხო, მოდი ასე გავხსნათ ხები. ხები გავლებული. მოვიშლოთ შეხების წერტილიც. აკე რა ეს იყოს ვაით შეხების წერტილი. რაღაცა ემი თქვათ. თუ ამას მნიშვნელობა აქვს. წრეწირზე სადღაც გვაქვს ჩვენ წერტილი, ანაკ სადმე, რომელიც დაგვირდით, ხებიდან დაშორებულია 2 სანტიმეტრით, ხოლო ხების პარალელური დიამეტრიდან 5-ით. მოდი ჯერ გავავლოთ ხების პარალელური დიამეტრი, ვთქვათ, იქნება ის ასე და დააკვირდით ახლა, ანუ გამოდის, რომ ჩვენ წრეწირზე გვაქვს წერტილი, რომელიც აი ამ წერტილზე გამავალი წრფიდან, ანუ ხებიდან 2-ით არის დაშორებული, ანუ უფრო პატარა მანძილით, ხოლო მისი პარალელური დიამეტრიდან 5-ით.
მოდი მაშინ აქ ავიღოთ სადღაც წერტილი და ახლობით გამოვა, ხო? აი აქ რო ავიღოთ ეს A წერტილია თქვა, რომელიც ორით არის დაშორებული ამ ხებიდან, ხოლო ხუთით არის დაშორებული მისი პარალელური დიამეტრიდან. ესე იგი, ეს არის 2, ხოლო ეს არის 5, რადგან მანძილებზე დაშორებებს ვსაუბრობთ, ანუ მართობია, ხო, ეგ მართობია. სადია მარტივი საჩვენებელია, რომ ეს ერთი წრფე იქნება, ხო? ეს ასე არ იქნება ახლა. ეს ასე და რაღაც ეს ასე არ იქნებოდა, ხო? ბოლო-ბოლო გავავლენთ ამას პარუხას და მარტივად აჩვენებთ, ესეც მართობია, ესეც მართობია და ანუ ეს გაშლილი კუთხე გამოდის და არ უნდა ამას დამტკიცება, ეს ინტუიციურად აღიქვამთ, თან მარტივი საჩვენებელი, ამიტომ ჩაგითვლიან, ეგ ერთი წრფია, აი ეს. შესაბამისად, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ პარალელურ წრფებს შორის ნებისმიერი ორი წერტილიდან მანძილები ერთმანეთის ტოლია. ანუ რომ ავიღოთ აქ რაღაცა A წერტილი, ავიღოთ კიდევ ნებისმიერი სხვა B წერტილი და გავავლოთ მართობები დაუშვათ მის პარალელურ წრფეზე, ეს მართობები ერთმანეთის ტოლი იქნება. ნუ ეგ მარტივი დასამტკიცებელია, თუ მაგალითად ერთ-ერთ წერტილს მეორე წერტილის ფუძესთან შევართებთ, აი მეორე წერტილიდან დაშვებული მართობის ფუძესთან. აი A წერტილი რომ შევერთოთ B-თან, მარტივი საჩვენებელია, რომ ეს კუთხეები ერთმანეთის ტოლია, საჩვენებელი რა, ჯვარედნად მდებარე კუთხეებია. შესაბამისად, ერთი გვერდი საერთო აქვთ, მართკუთხა სამკუთხედებს, კუთხეები ტოლი აქვთ, ანუ ეს სამკუთხედები ტოლია, შესაბამისად ეს გვერდებიც ტოლი იქნება. ანუ იმის ხმამიდა, რომ ჩვენ რომ გაგვევლო ცენტრიდან M წერტილში რადიუსი, რა აღმოჩნდებოდა, მეგობრებო? ჩვენ რა ვიცით, ხების თვისება რა არის? შეხების წერტილში გავლებული რადიუსი ხების მართობულია, ხო? ანუ გამოვიდოდა, რომ A წერტილიდან გავლებული აი ეს მანძილები, შექმნილი მონაკვეთი, ტოლი იქნებოდა რადიუსისა რა. აი, ერის. იმიტომ რომ გამოდის, რომ ორ პარალელურ წრფეს შორის გავლებული, ორი წერტილიდან გავლებული მანძილებია. რაც აგერ ვაჩვენეთ ჩვენ, რომ ყოველთვის ტოლია. პარალელური წრფეები. ერთი პარალელური წრფის ნებისმიერი ორი წერტილიდან, ასე იგი წრფის ნებისმიერი ორი წერტილიდან მის პარალელურ წრფემდე მანძილები ერთმანეთის ტოლი, ხო? ანუ ერი ტოლი იქნებოდა 7-ის. შესაბამისად, წერტილის დიამეტრი რა გამოვიდოდა? გამოვიდოდა 14. 53 ამოცანავსადით. იგი გადავხატოთ ნახატი. როგორც არის. ასე იქნებოდა დავლებულია საერთო ესე იგი ცენტრების შემაერთებელი მონაკვეთი, რომელიც მოცემულ წრეწირებს კვეთს A და B წერტილში, ამას O აწერია, ამას O1 აწერია და ჩვენ ვიცით, რომ ერთის რადიუსი არის 7.8, მეორეს რადიუსი არის 5.8, მათ ცენტრებს შორის მანძილი არის 1 არის 9.6 და ნუ გვეკითხებია ნაბე მონაკვეთს. ეს გადამხარე მონაკვეთების მომენტია. სიმრავლეებზე რომ ვაკეთებთ ამოცანებს, გარდა ინგლისურის მასალთან დადის ამდენი მოსწავლე, ქართულთან ამდენი და ორივე ერთად ეს ჩვენი მაგალითია, ხო, გაკვეთილებზე მომყავდა. რამდენი ადგილიანი, თქვა, სამარშრუტო ტაქსი უნდა დაიქრა, რომ ექსკურსიაზე წავიდნენ. ან მოკლედ რომ ვთქვათ, რამდენი ბავშვი დადის სულ როგორც ჯამში ქართულზე და ინგლისურზე და რას ვაკეთებდით? ქართულს, ვუმატებდით ინგლისურს და ვაკლებდით ორივეს, ხო?
იმიტომ რომ აუცილებლად შეიძლება ყოფილიყვნენ ბავშვები, რომლებიც ერთ სიაშიც იყვნენ, მეორე სიაშიც და უბრალოდ რომ დაგიტრიბა თქვენ ქართული და ინგლისური, გამოვიდოდა რომ ზოგიერთი სახელი და გვარი დუბლირებული იქნებოდა, ანუ ზედმეტად იქნებოდა სიაში შეტანილი. ამიტომ ორივე ვინც დადის, იმ ბავშვების რაოდენობა ერთხელ უნდა გამოაკო. იქაც იქნებოდა მსგავსი მომენტი. თუ დააგვირდებით ახლა აქ ეს არის დიდი რადიუსი, ეგ იქნებოდა 7.8. ეს არის აქეთ პატარა რადიუსი, ეს იქნებოდა 5.8. ანუ თუ ავდგებოდით ახლა ჩვენ და დავგრებდით 7.8-ს და ავუმატებდით 5.8-ს და გამოვაკლებდით, აი რასაც გვეკითხებიან, x ხო, აი ამ აბ მონაკვეთს, მაშინ მივიღებდით O1 მონაკვეთს, ხო, ანუ 9.6. აქ თავარი ახლა შეიძლება გამოკლება არ შეგვეშალოს. ეს გამოდის 13.6 და შესაბამისად x-ი იქნებოდა 4. აბა, გავაგზავნოთ 44 ნომერი. ანუ ეგ ცნობილი ამოცანაა. ეგ ისეთი ამოცანაა, რომ შეგიძლიათ თეორიების გვერდით მიუწეროთ. შეგიძლიათ კი არა, უნდა მიუწეროთ თეორიის გამეორების დროს, სასურველი იქნება თუ გონია რომ საჭიროც თუ ამას გაიმეორებთ. ორი წრეწირი ეხება ერთმანეთს. კი გავლებულია საერთო მხები. მოდი ჩავწიოთ ეს ორივე წრეწირი ქვემოთ. ასე. ახლა მოვარგოთ ამასაც გავავლოთ საერთო მხები, ხო? ასე. ეს ვარგება ვნახოთ. იქით თუნდაც ცოტა შევაწევ. ნორმალური. დავაწეროთ შეხების წერტილები, ეს არის მოდი წითლად ვნიშნოთ. B C და აქაც ვნიშნოთ ცენტრები, ხო? ეს არის O ცენტრი, აქ არის O1 და თავად წრეწირის შეხების წერტილები არის A. ნუ სამი ტიპის წერტილი გვაქვს, ხო? ცენტრები, წრეწირების შეხების წერტილი და ხების წრეწირებთან შეხების წერტილები. და ითხოვენ ძალიან საინტერესო კუთხეს. ანუ შეხების წერტილები, რომ შეგვერთებინათ ერთმანეთთან ხების და წრეწირის შეხების წერტილები. ანუ B შეგვერთებინა აქ A-სთან და A შეგვერთებინა C-სთან. და ითხოვენ აი ამ კუთხეს, ხო? კუთხე BAC-ს. ახლა ინტუიციურად შეიძლება და თვალით დაინახოთ, რომ BAC კუთხეს ითხოვენ. რა თქმა უნდა, ეს მარტ კუთხეს გავს, რა თქმა უნდა რა, ახლა ესეთი ზედმეტად თვითდაჯერება ახლა, მაგრამ ძალიან გავს მარტ კუთხეს. და პრინციპში ვინც ასე ჩათვლით, არ გიღალატებთ ინტუიცია. ეს მართლაც ასეა. მაგრამ მოდი ვაჩვენოთ ახლა, ეგ სხვადასხვანაირად შეიძლება ვაჩვენოთ. პრინციპში ამის ფაქტად გამოყენება შეგიძლიათ გამოსთაზე პირდაპირ დავსაბუთებლად რომ გამოიყენოთ, პრობლემა არ იქნება. მაგრამ მაინც ნახეთ ახლა არაერთი ლამაზი მანერა არსებობს ამის საჩვენებლად. რა შეგვიძლია აქ დაგვენახა? პირველ რიგში გავხსენოთ ჩვენი რაღაც ისეთი პანაცეა, რომ თუ რაიმეს გარკვევა გინდათ, ეგ ვაჩვენოთ. რას ვეძებთ, აი ამ კუთხეს რომ ვეძებთ, ასე გავაფრადოთ პრინციპში რა გვინდა ჩვენო, აი ეს გვინდა, აი ეს. ეს გვინდა, თუ ჩასახავებთ ნაკლებად წითლად, არ ჩასახავ. კარგად, მოდი მწვანე ფერი გავაყენოთ. აი ღია მწვანე, აი ეს კუთხე გვინდა რა, აი ეს კუთხე გვინდა. ნაკლებად ჩასახავ. და პანაცეური მომენტი რა არის? წრეწირის წერტილების ცენტრთან შეერთება. ხვიდი შევაერთო.
გავუთ ახლა ჩვენ ასე ვიცით რომ როდესაც წერტილი ერთმანეთს ეხება სამი წერტილი რა ცენტრები და წერტილების შეხების წერტილი აუცილებლად ერთ წრეზე წერს. ეს ერთი დეტალი და ვიცით რომ ცენტრიდან ხების შეხების წერტილამდე რადიუსი მართობულია მოცემული მხების. ანუ O-დან ეს მართობი იქნებოდა და რა თქმა უნდა O1-დანაც ეს მართობი იქნებოდა. ახლა რა შეიძლება დავინახოთ აქ მეგრები? ნუ პირველ რიგში თუ ჩვენ ამას ჩავაწერთ ალფა კუთხეს და ამას ჩავაწერთ ბეტა კუთხეს, მაშინ არ არის რთული და სანახი, პრინციპში არც ისე მარტივია, მაგრამ წვალება რომ არ მოგიწევთ, ყველაზე კარგი გზა რა არის? აი ალფა პლუს ბეტა 180 გრადუსია და რატომ? ახლა მოდი ეგ ვთქვათ. დააკვირდით, როგორ არის სიტუაცია მოცემული. აი ეს ხო არის ასე O1 მონაკვეთი. და რაღაც ერთი წრფის მიმართ გავლებული იყო მართობები, ხო? ასე, გავლებული იყო მართობები. და როდესაც ჩვენ რაღაც წრფის მიმართ ორ მართობს გავამრავლებთ, ერთი და იგივე კუთხით გავალით დახილებს. ხო მარტივი საჩვენებელია, ესენი ერთმანეთის პარალელურია. თუ რატო ერთმანეთის პარალელური? იმიტომ რომ სამხედრო კუთხეების აი ეს კუთხე და აი ეს კუთხე 90-90 ანუ 180-ია. შესაბამისად ეს წრფები, რაც ახლა მე ისეთ მივთითე პარალელურია. თუ პარალელურია ეს წრფები, მაშინ ეს რომ მქონდა აქ მე გავლებული O1 მონაკვეთი სამხედრო კუთხებია ეს კუთხე და ეს კუთხე მათი ჯამი, ეს თუ ალფა არის და ეს ბეტა არის, აღარ იქნებოდა 180 გრადუსი? კი, რა თქმა უნდა იქნებოდა. ახლა დააკვირდით მეგობრებო, აქედან გამომდინარე ერთ დეტალს ჯერ რას? აბერკალი რა იქნებოდა? აბერკალი ხო გამოდის ალფა ნახევარი. უпроსტად აბერკალი კი არა, აბერკალი გამოდის ალფა და აქედან გამომდინარე შემდეგ კუთხე ABC გამოდის ალფა ნახევარი. ახლა აბერკალი რატომ გამოდის ალფა? იმიტომ რომ ალფა კუთხე ეწოდება აბერკალს, ალფა კუთხე ცენტრალური კუთხეა და შესაბამისად ცენტრალური კუთხე ხო იმ რკალის გრადუსული ზომის ტოლია, რომელსაც ეყრდნობა. ანუ შესაბამისად B რკალი იქნებოდა ალფას ტოლი. და შემდეგ რა არის აი ეს კუთხე? ეს კუთხე ხო არის მეგობრებო კუთხე ხებსა და ქორდას შორის. და შიტოლია კუთხე ხებსა და ქორდას შორის, აი მათ შორის მოქცეული კალის ზომის ნახევრის. და რადგანაც ეს რკალი იყო ალფა, ამიტომ კუთხე ABC იქნებოდა მეგობრებო ალფა ნახევრის ტოლი. ანალოგიურად კუთხე ACB იქნება ბეტა ნახევრის ტოლი. და რატომ? იმიტომ რომ AC რკალი ხო გამოვა ანალოგიური მნიშვნელობით, აი ამ ბეტას ტოლი. AC რკალი გამოდის ბეტას ტოლი და აქედან გამოდის რომ კუთხე ეს კუთხე იქნებოდა რისი ნახევარი, ამ ხებსა და ქორდას შორის კუთხე, აი ამ ქორდასა და ამ ხებს შორის კუთხე და მათ შორის მოქცეული რკალის ნახევრის ტოლი იქნებოდა. და ეს რკალი არის AC რკალი. ანუ იქნებოდა B ნახევრის ტოლი. რა გამოგვივიდა მეგობრებო? ჩვენ გამოგვივიდა რომ აი ეს გამოდის ალფა ნახევარი ლამაზად არ გამოდის ნაწერი. ყვითელი ფერი საკმაოდ აფიო ფერია და მკვეთრი და ჩვენ გვინდა სხვა მკვეთრი ფერი, რომელი გამოდის იყოს აი ალფა ნახევარი გამოდის აი ეს კუთხე, ბეტა ნახევარი გამოდის აი ეს კუთხე,
შესაბამისად, მათი ჯამი რა იქნებოდა? მათი ჯამი, ანუ კუთხე B-ს პლუს კუთხე C, სამკუთხედ A, B, C-ში. ხო გამოდის ალფა ნახევარს პლუს ბეტა ნახევარი, ანუ ეს არის ალფა პლუს ბეტას ნახევარი და რადგანაც ალფა პლუს ბეტა 180 გრადუსი იყო, ანუ გამოდის 90 გრადუსი. და ორი კუთხის ჯამი თუ არის 90 გრადუსი, ცხადია მესამე კუთხე რა იქნებოდა? 90 გრადუსი. აი, ვიპოვეთ მეგობრებო, B-აცე კუთხე გამოვიდა 90 გრადუსი. ძალიან კარგი მაგალითია ეს სიტუაციაა. დაგჭირდებათ მეკნაკლები ინტენსივობით და ჯობს თუ ზეპირად დაიმახსოვრეთ ამომიც. პრინციპში თუ იცოდათ, რაც მიხვდებით ხო. ანუ გვარ დაიწყეთ, იცოდეთ, რომ ამ ფაქტს ადგილი აქვს. 45. ორი წრეწირი შიგნიდან ეხება ერთმანეთს. კი ბატონო. ავიღოთ ორი წრეწირი და ნახეთ წრეწირების რადიუსები ისე შეფარდება ერთმანეთს როგორც 5-2 და ცენტრებს შორის მანძილი 30-ია და რა სიტყვით. იპოვე წრეწირის რადიუსი. ხო, ნუ ეგ ზემოთაც ქონდა მსგავსი სიტუაცია განხილული წინა ლექციაში. რადგანაც ეხებიან წრეწირები ერთმანეთს, ამიტომ შეხების წერტილი და ამ წრეწირების ცენტრები ერთ წრფეზე ძევს, ესე და ეს შეხების წერტილი. რადგანაც რადიუსები ერთმანეთს ისე შეეფარდება როგორც 5-2-ს, ანუ გამოდის, რომ დიდი რადიუსი იქნებოდა 5x და პატარა რადიუსი 2x. შესაბამისად, აი აქაც ჩანს ახლა, რომ აი ეს მონაკვეთი იქნება 2x, ხოლო აი ეს მონაკვეთი ეს იქნებოდა 5x. შესაბამისად, ცენტრებს შორის მანძილი რაც არის მოცემული, რომ არის 30, აი იქნებოდა ეგ ხო 30. ანუ გამოდის, რომ 30-ს დამატებული 2x იქნებოდა 5x, ესე იგი 3x უდრის 30-ს და x უდრის 10-ს. შესაბამისად, რადიუსები გამოდიოდა 50 და 20. ეგ საინტერესოა. 56 და მოდი გადავხაზოთ ახლა ეგ ნახაზი. საკმაოდ რთული დასახაზია, როცა როულში ხაზავ არ არის მარტივი და მithmet ეს ახლა გამოცდაზე რომ მოვიდეს მსგავსი რაღაც და მოგინდეს შენ სამუშაო ფურცელზე გადახაზვა, შრომატევადი თემა იქნება. დიდი ნახაზი ასე. იყოს ასე. ავიღოთ მეორე პატარა წრე შიგნით. ეს ხარა. იყოს ასე. მოვნიშნოთ პოტენციური ცენტრები, მოდი გავავლებ ეს რადიუსი ხო მაინც გასავლები. ასე. და თუ დავაკვირდებით, აქედანაც უნდა გავავლოთ რადიუსი. ვაწეროთ ასოები, თუ გავაგზავნოთ ჯერ. ხო, აი ნახეთ რა მომენტია. ახლა აქ ზოგს თვალი ატყუებს და არაერთხელ როცა ეს ამოცანა გაგვირჩევია მოსწავლეებთან, რომ მოუტანიათ თქვათ დავალებად ნამუშევარი, დავალებაში გარჩეული. აი გონებიათ, რომ ეს აი აქ რომ ვიღებთ, ეგ არის მხები. და
აწერტილის მხები და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ მოცემულ წერტილში მხოლოდ ერთი მხები გაივლება, ხო, იმიტომ რომ იმ წერტილში გავლებული რადიუსი მართობული უნდა იყოს წრეწირის მხების და ეგ თუ მხებია, აი პატარა წრეწირის, მაშინ O1 ახო მისი მართობული უნდა ყოფილიყო და ფიზიკურად ვერ იქნებოდა აქ. თან მეორე მხები აგერ შეგიძლიათ გაატაროთ გარეთ და რომ გამოდის ორი წრფის მართობულია ერთი და იმავე წერტილში. აი ასეთი რაღაც შეიძლება გავიქეთა ამის მართობულიც იყო და ამის მართობულიც არ გამორიცხულია. მაშინ უბრალოდ ეს ორი წრფე ერთმანეთს ემთხვევა. ნუ, მოკლედ, B A არ არის მეგობრებო, მხები პატარა წრეწირისთვის. ეგ გავითვალისწინეთ. ანუ ჩვენ კიდევ გვაქვს ეს ხაზის დონატორს აქ მოცემული და პრინციპში ხაზის სრულყოფილად შევადგინეთ. აი, რა ვიცით ახლა აქ რომ დავაკვირდეთ კიდე. ორი წრეწირი შიგნიდან ეხება ერთმანეთს A წერტილში. დიდი წრეწირის O ცენტრიდან გავლებულია OB რადიუსი, მცირე წრეწირს ეხება C წერტილში და იტოვეთ კუთხე BAC. მოდი ახლა აქ მკრთალი ჯები გავავყენოთ, კალმები BAC. აი ამ კუთხეს გვეკითხებია, აი ამ კუთხეს. კარგი. მოდი დავუკვირდეთ რაღაცნაირად, მოდი დავაწეროთ ამას x-ი, რასაც გვეკითხებია. ეს იყოს x. ასე იყოს ეს x, ხო? რასაც გვეკითხებია. რა შეგვიძლია ახლა ვთქვათ აქ და მოვინახოთ თუ შეიძლება დამატებით ხაზი იყოს გასავლები, იმიტომ რომ მაგალითად ეგ საინტერესო ხაზია აქ თუ გავავლევთ. შეიძლება არც გავავლოთ და ისე დაალაგდეს ყველაფერი რა. მაგრამ ზოგადად ეს ხაზი რამდენიმე მიზეზით არის საინტერესო, ჯერეთი რომ ტოლფერდა სამკუთხედი მიიღება და მეორე აქ მართი კუთხე იქნება, ხო? ამიტომ აი ძალიან სიმპათიურია ეს ხაზი და პრინციპში უკვე ვერ ვფიქრობ სხვა რამეზე, მე რომ აი სხვა რაღაც მომენტი გამოვიყენო, აი ძალიან მინდა ამის გამოყენება. და მოდი გავავლებ ახლა მე აი ამ ხაზს. მგონია რომ ჩანს ახლა ეგ მობილურზეც გამოჩნდება, ძალიან წვრილიც არ არის. და რადგანაც ეს პატარა წრის რადიუსია, ხოლო პირობით O-დან ეს მხები იყო OB. ამიტომ მხების შეხების წერტილში გავლებული რადიუსი მხების მართობული. ეგ მართობი იქნებოდა ვიცით. ახლა რა შეგვიძლია აქ თქვათ და დავალაგოთ. აი ამას თუ ავხნიშნავდით ალფათი აი ამ კუთხეს. მაშინ ესეც ხო ალფა იქნებოდა, იმიტომ რომ ტოლფერდა სამკუთხედია, ხო? CO1A. შესაბამისად, ეს გამოდიოდა 2 ალფა, აი ეს კუთხე. რატომ? იმიტომ რომ მოსაზღვრე გარე კუთხე არის CO1A-ი და შესაბამისად არა მოსაზღვრე, აი ამ სამკუთხედის არა მოსაზღვრე 2 შიგა კუთხის ჯამის ტოლი. ახლა კიდევ რა ვიცით ჩვენ, დააკვირდით? CO1 ხო მართკუთხა სამკუთხედია და ეს თუ მართია, მაშინ და ეს 2 ალფა, ეგ გამოვიდოდა 90 გრადუს მინუს 2 ალფა. კი ბატონო. და ახლა დააკვირდით სამკუთხედი AOB-ს. ანუ ფაქტობრივად აი ასე რომ არის ეს სამკუთხედი, ეს ხო ტოლფერდა, თუ რადიუსებია OB. და ეს თუ 90 მინუს 2 ალფა, ხო? მაშინ ეგ რა იქნებოდა აი ეს კუთხეები აქ. კუთხე A უდრის კუთხე B-ს და ეს იქნებოდა 180 გრადუს გამოკლებული აი ეს კუთხე და გაყოფილი 2-ზე. ანუ მესამე წვეროსთან მდებარე კუთხეს გამოვაკლებით 180-ს, უფუძესთან მდებარე კუთხეები რომ ვიპოვოთ, ხო? ასე 90 მინუს 2 ალფა გამოვაკლდებოდა
და შესაბამისად 90 პლუს 2 ალფა იქნებოდა, ხო? გაიყოფოდა 2-ზე და გამოდიოდა 45 პლუს ალფა. ანუ დააკვირდით. ესე იგი, კუთხე რა გამოვიდა? გამოვიდა 45 პლუს ალფა, მაგრამ მეორე მხრივ რა არის? კუთხე, ხო უყურებთ, კუთხე არის ალფას პლუს x-ი, არა? ანუ ეს მეორე მხრივ არის ალფას პლუს x. ესე იგი, ალფები გამოცდილდებოდა და x-ი რა იქნებოდა? 45 გრადუსი. ახლა აქ ჩვენ დამატებითი ხაზის გამოყენებით გავაკეთეთ, ხო? აი რადიუსია პრინციპში ახლა შეიძლება სამართლიანობას გითხრათ რა განსაკუთრებული დამატებითი ხაზია გაახლა, მაგრამ მაინც არ იყო ნახაზე და დავიტანეთ და თავისი მნიშვნელოვანი როლი შეასრულა. თუ შეიძლებოდა სხვადასხვა გაგვეკეთები და ახლა ეს დამატებითი ხაზის გარეშე ვთქვათ. ალბათ კი. ხო? ალბათ შეიძლებოდა. მოდი სხვადასხვაერთაც გავაკეთოთ ახლა. პრინციპში ამოცანა მივიყვანეთ ბოლომდე, მაგრამ მოდი ვარ აკვირვო ახლა დამატებითი ხაზი. რა იქნებოდა? ეს იყოს ალფა. ახლა ნახეთ რა ხდება მეგობრებო. მოდი ეს შენ ლებით გავაკეთე. ეს თუ ალფა არის, მაშინ მოდი ამას დავარქვათ რაიმე წერტილი. ვაწეროთ. მოდი ვიყოთ სტანდარტული ფერი. მოდი იყოს ეს კაცერტილი. მაშინ კაცერკალი რა იქნებოდა? აი კაცერკალი ჩვენი აღნიშნით ხო გამოვიდოდა 2 ალფა. ხო, აი ეს კალი გამოვიდოდა 2 ალფა, იმიტომ რომ ჩახაზული კუთხე თუ ალფაა, შესაბამისი რკალი 2 ალფაა. და მაშინ აქედან გამომდინარე აცერკალი რა გამოვიდოდა? აი აცერკალი 180 გამოკლებული 2 ალფა არ იქნებოდა? იმიტომ რომ ეს აცერკალი და ეს აცერკალი 180 გრადუსს ადგენენ. კიდე რა შეგვიძლია ვთქვათ? ახლა დავაკვირდით. დავაკვირდით, აი ეს კუთხე რა კუთხეა? ეს ხო არის კუთხე მხევსა და ქორდას შორის და შესაბამისად კუთხე BCA ტოლი იქნებოდა აცერკალის ნახევრის. ანუ 180 მინუს 2 ალფა რომ არის გაიყოფოდა 2-ზე და 90 მინუს ალფა იქნებოდა. აი ეს კუთხე, აი ეს. და რადგანაც ეს კუთხე არის აი ამ სამკუთხედში გარე კუთხე, ხო? ესე იგი ეს კუთხე BCA იქნებოდა აი ამ კუთხეს კუთხე COA-ს დამატებული ალფა. ხო, აი ეს კუთხე. ანუ BCA ხო არის 90 მინუს ალფა და კუთხე COA პლუს ალფა, ანუ აქედან კუთხე COA იქნებოდა 90 მინუს 2 ალფა. ანუ აი ეს კუთხე ვიპოვეთ და ახლა აქედან გავაგრძელებთ ჩვეულებრივად დიდ სამკუთხედში გადავართ. კიდევ და გამოვიდოდა ესე x-ი 45 გრადუსი. რამე მარტივი გადასვლა არის ახლა ვთქვათ ეს თუ არის x-ი ეს ალფა, ეს ხო გამოდის x პლუს ალფა რა შესაბამისად. x პლუს ალფა ესეც გამოდის, ხო?
კი, გამოდის. და შეიძლება ასე ვთქვათ, ეს თუ არის 90 მინუს 2 ალფა და დიდ სამკუთხედში რომ დავწეროთ კუთხეების ჭრა. ესა 90 მინუს 2 ალფა და ანუ დავწერთ 90 მინუს 2 ალფას პლუს ესა x პლუს ალფა პლუს x პლუს ალფა და უდრის 180. 2 ალფები გააბათლებს ასე 2x უდრის 90 გადავა გამოკლებით 90 და x-ი გამოვიდოდა 45 გრადუსი. კიდევ რაღაც ასე თქვათ მეორე გზის ქვეშემთხვევა. ნუ დამატებითი ხაზის გარეშე შეიძლებოდა ამის ამოხსნა. შეიძლება ვინმე კიდე რა უფრო სწრაფი და მარტივიც დაინახოს, მაგრამ სერიოზული ამოცანაა ამ ეტაპისთვის კარგად გვავარჯიშებს აქ სხვადასხვა წეწირთან დაკავშირებული თუ უბრალოდ სამკუთხედთან დაკავშირებული კუთხეების გამოყენებაზე და აგი სავარჯიშო იყო. 47 ნომერი ვნახოთ ახლა. რა სიტყვებს? ნუ გვაქვს ჩვენ აქ ორი წრეწირი, რომლებიც კვეთენ ერთმანეთს. ავიღოთ ორი წრეწირი, ასე. ავიღოთ ესე გადაკვეთი დიდი წრე. და კონკრეტულად რა პირობა დიდი წრეწირის რადიუსი ორჯერ მეტია პატარა წრეწირის რადიუსი, ანუ 1 დიდი უდრის 2 პატარას. მანძილი პატარა წრეწირის ცენტრიდან დიდ წრეწირამდე ერთი სტოლი. აი, კარგად არის ნაჩვენები ნახაზიც, მაგრამ გავიაზროთ აი რა სიტყვით ახლა. ესე იგი, ჩვენ რომ გავავლებდით ოქროები, ხო, გავიხსენოთ რა არის მანძილი წერტილიდან წრეწირამდე. ანუ პატარა წრეწირის ცენტრი, თქვათ, აქ იყო და მისი მანძილი წრეწირამდე რა იქნებოდა მეორე წრეწირამდე. უნდა შეგვერთებდა ეს წრეწირის გამდებარე წერტილი ცენტრთან, რომელ წრეწირამდე მანძილიც გვინდა და აი სადაც გადაკვეთ და ეს მონაკვეთი, ანუ გვაქვს რაღაცა წრეწირი, მის გარეთ წერტილია, გაინტერესებს მანძილი, აი აქედან წრეწირამდე როგორ იქცევი, გავიარეთ ეს უკვე ჩვენ, აერთებთ ცენტრთან და კვეთის წერტილი სადაც იქნება, აი მოცემული წერტილიდან კვეთის წერტილამდე მანძილი იქნება სწორედ მინიმალური გზა დაშორება, ანუ სწორედ ასე ვთქვათ, მანძილი წრეწირამდე, დიდ წრეწირამდე. ანუ ფაქტობრივად რა უნდა გავუკეთოთ? ჩვენ უნდა შეგვერთებინა პატარა და დიდი წრის ცენტრები ერთმანეთთან. შესაბამისად, პირობაში ხსენებული მანძილი აი ერთიანი იქნებოდა აი ეს და ავტორსაც აქ აღნიშნული მანძილი ნაჩვენები, პრინციპში აქ ფიგურული კარის გარეშეც ერთიანი რომ დავაწეროთ მივხვდებით. დიდი წრეწირის ცენტრიდან პატარა წრეწირამდე 3 იყო და კითხვას გვისვამდა რისი ტოლია პატარა წრეწირის რადიუსი. კარგი, მოდი დავვლავდეთ ახლა და ნახოთ. რა ვიცი? ჩვენ ვიცით, რომ ეს არის აქედან აქამდე მოდი R პატარა, ხო? და აქედან აქამდე არის 1, მაგრამ სხვაგვარად თუ ვიტყვით 2R პატარა. და ნახეთ ახლა ერთი პატარა დეტალი. ფაქტობრივად სისტემასავით შეგეძლოთ ეს დაგენახათ. აი, თქვათ ეს მონაკვეთი რომ აგვენიშნა 10, აი ეს, აი ეგ რა გამოვიდოდა? 1-ის მხრივ 1 პლუს A იქნებოდა R პატარა, ხოლო მეორეს მხრივ A პლუს 3 იქნებოდა 2R პატარა. და ასე პატარა სისტემას გააკეთებთ. ეგ სხვადასხვანაირად შეგიძლიათ გააკეთოთ, მაგრამ თუ თქვათ ქვედას გამოაკლებ ზედას, აები გააბათილებენ 3-ს გამოკლებული 1, ანუ 2
ტოლი იქნებოდა 2 ერთს გამოკლებული ერი, ანუ ერის. ესე იგი, პატარა წრის რადიუსი ტოლი იქნებოდა 2-ის. და შეგეძლოთ ასეთი პატარა ფანდი ჩაგეტარებინათ რა. მოდი შევდიოთ 52 ნომერს. დიდი წრის რადიუსი არის ერი, რისი ტოლია საშუალო წრის რადიუსი. ну ცხადია, უნდა ვისარგებლოთ მოცემული ნახაზით და მოდი გადავხაზოთ ახლა ძალიან სრულად ჩანს იქ და დავხაზოთ რაც ასე საშუალო წრე როგორ უნდა გავაკეთოთ ახლა უფრო სწორად დავხაზოთ დიდი წრე ასე მე ისე ავიღოთ პატარა წრე რომ გამოდიოდეს მის რადიუსში ჩატეული რაღაცა ისე ვქნათ რომ მითქონი ეს გამოდისა რა სიტყვით ცოტა საერთოდ შევთვალოთ ეს არის დიდი წრის მოდი წითელი ფერი ავიღოთ ცენტრი ეს არის შეხების წერტილი დიდი და პატარა წრის აქ იყო სადღაც პატარა წრის ცენტრი და ახლა რა გამოდის საშუალო წრე ისე უნდა ავიღოთ და მე ნახოთ როგორ ჩაედევა ანუ ასე უნდა იყოს ასე გამოდის საშუალო წრე უნდა იყოს ასე და ასე კარგია კარგი ნახაზია ხო ამიტომ ახლა ეს დიამეტრი რომელიც გაიმლება 3 მეტრს პრინციპში ასე რა ვიცით ახლა ჩვენ ვიცით რომ დიდი წრის რადიუსი ერია ხო რისი ტოლია საშუალო წრის რადიუსი რომ დავალაგოთ ახლა საშუალო წრის ცენტრი აღნიშნავს აქ აზრი ახლა დიამეტრს დავთვლით საშუალო წრისას სად არის ეს დიამეტრი ეს დიამეტრი აგერ არის ეს არის მოდი მწვანე ფერით გავაფერადოთ ახლა ეს დიამეტრი ასე ვუყოთ ეს იქნებოდა d საშუალო ხო დააკვირდით ახლა რას უთრის d საშუალო რომ დავაკვირდეთ აი მთელი ეს ხო დიდი დიამეტრია დიდი წრის დიამეტრია ხო აი ეს მთლიანად და ეს არის პატარა წრის რადიუსი ეს არის პატარა წრის რადიუსი ხოლო აი ეს არის 2r დიდი მაგრამ დააკვირდით რა დამოკიდებულებაა დიდი წრის რადიუსსა და პატარა წრის რადიუსს შორის ხო ცხადია რომ დიდი წრის რადიუსი უდრის 2r პატარას და შესაბამისად თუ პატარა ერებით გამოვხატავთ დიდი წრეს 4r პატარას ტოლი არ გამოდიოდა დიდი წრის დიამეტრი მაშინ რა გამოდის d საშუალო d საშუალო ხო ცხადია გამოდის დიდი წრის დიამეტრს ანუ 4r პატარას გამოკლებული 1 ცალი r პატარა და შესაბამისად ეს იქნებოდა 3r პატარა რა გამოდიოდა ერი ასე ვთქვათ საშუალო წრის r საშუალო გამოდიოდა თუ დიამეტრი არის 3r პატარა ანუ 3 მეორედი r პატარა მაგრამ აქ ჩვენ r დიდი გვაქვს მოცემული და არა r პატარა და ეს სტრატეგიული შეცდომა იყო ახლა r დიდი თუ და გამოგვესახა ყველაფერმა რა უშავს აქედან r პატარა ხო r მეორედია და შევიტანდით r საშუალო იქნებოდა
3 მეორედჯერ r მეორეთი, ანუ 3r მეოთხე. ხო, მგონია, რომ გასაგებია, ხო? აქ უნდა დაგეფიქსირებინათ, რომ დიდი წრე და პატარა წრე რადიუსი ორჯერ განსხვავებული იყო და მერე გამოსახავდით საშუალო წრის დიამეტრს. იქედან კი უკვე ისივე რადიუსი. კარგი, 49-ს დავაკვირდეთ ახლა. რა სიტყვავს? ორი ტოლი წრეწირი შიგნიდან ეხება მესამე წრეწირს და ეხება ერთმანეთს. სამივე ცენტრის შეერთებით მიღებული სამკუთხედის პერიმეტრი 30-ია. აჰა, ნახეთ რა ხდება? ანუ უცებ შეიძლება მოვჩვენებოდა, რომ ესე რომ დიდი წრეწირი აქ არის რაღაცა პატარა წრეწირი, მეორე პატარა წრეწირი, ასე და ნახეთ როგორი რა შეიძლება მოვჩვენებოდა. ну, ხო შეიძლებოდა როგორც წინა ამოცანაში იყო სამივე წრეწირი რო დიდი და ორი პატარა წრეწირი რო იყო და მათი ესე იგი დიამეტრი დიდი წრეწირის გადიოდა ხო ცხადია მისივე ცენტრზე და გადიოდა პატარა წრეწირის ცენტრებზე და შეიძლება გონებოდა აქაც, მაგრამ ნახეთ რაც გეუბნებათ ასეთ შემთხვევაში რომ შეგეერთებინა დიდის და პატარას ცენტრები, ერთ სფეროზე თუ გადის სამკუთხედს როგორ მოგცემდა. ანუ ისე უნდა ავიღოთ დიდი წრეწირის შიგნით პატარა წრეწირები, რომ ცენტრების შეერთებით გამოვიდეს სამკუთხედი. ანუ ფაქტობრივად რა ხდება? ფაქტობრივად ასე იქნება, ვებით როცა მოვიდგინოთ ახლა ერთი წრე დაახლოებით იგივე ზომის წრეს ავიღებ ახლა დაახლოებით იგივე უნდა ყოფილიყო ასე იყო პირველში ტოლი პატარა წრეები იყო აღებული ასე რომლებიც შიგნიდან ეხებოდნენ ერთმანეთს და ეხებოდნენ დიდ წრეწირსაც და აი მათი ასე აქ არის შეხების წერტილი. მოდი წითლად ვნიშნოთ აი ეს არის შეხების წერტილი. და ცენტრები რომ შეერთეს პერიმეტრი მიიღეს, სამკუთხედი მიიღეს, რომლის პერიმეტრიც იყო 30. ანუ ამის ცენტრი იყო აქ და ამის ცენტრიც არის აქ. აი ამის ცენტრი არის ხო, რომ შეერთეს ეს ცენტრები, ერთმანეთთან მიიღეს სამკუთხედი, რომლის პერიმეტრი არის 30. და გთხოვდნენ დიდი წრის რადიუსს. ხო, ну, მეგობრებო, რა ხდებოდა, რა შეგვეძლო ახლა აქ გაგვეკეთებით. შეგეძლოთ აღნიშვნა შემოგეტანათ. რა აღნიშნა? და პატარა წრეწირის რადიუსი აღენიშნათ, თქვათ. მოცემული ჩვენ ნათქვამი გვაქვს, როდესაც სამკუთხედის პერიმეტრებზე, საერთოდ ფიგურის პერიმეტრებზე არის საუბარი. უჯობესი იქნება თუ გვერდებს ლათინური პატარა ასოებით აღნიშნავთ და დავაკვირდებით და არა მაგალითად მონაკვეთის ბოლოებით რომ გამოსახოთ აღნიშნული გვერდები. აი ხალისთვის პრობლემაა. მე მაგალითად მიჭირს მასე ახსნა. მოდი აქ უფრო ლამაზად გავავლოთ. სამკუთხედზეა საუბარი, დაახლოებით ასე იქნებოდა, ესეც ასე და ამ სამკუთხედზეა საუბარი. მე დავაკვირდეთ ახლა რა მომენტია. ოფერდა კი გამოდის ეს სამკუთხედი, მაგრამ აი რატო გამოდის? საერთოდ რა გვერდებია რომ დავაკვირდეთ? რა ტიპის ფიგურაა ეგ? მოდი გავაფერადოთ. გავაფერდეთ მწვანე, ვთქვათ.
ესე ალეგორითმებით. აი ეს ფიგურა, ხო? საერთოდ საინტერესო გვერდებს შეიცავს ახლა და აქ პირველ რიგში, როდესაც ორი წრეწირი ეხება ერთმანეთს, რომ ეგ გარე შეხება, შიგა შეხება, რომ ფაქტობრივად მათი ცენტრების და შეხების წერტილის ეს შემაერთებელი ეს მონაკვეთი, ამ მონაკვეთზე სამივე მათგანი წერს, ხო? ერთის წვეროც, ცენტრიც, მეორეს ცენტრიც, შეხების წერტილიც, ეგ უნიშნულოვანესი ხაზი გამოდის წრეწირების შეხებისას რა. და მე მგონია ჯობს ხოლმე ამის გავლება, იმიტომ ბევრი რამ ლაგდება. ახლა რა ლაგდება? იდეაში გადავწყვეტი თქვენ, კი, ინტუიციურად ხვდებით, რომ ეს ტოლფერდა სამკუთხედია და აი ეს გვერდი ამ გვერდის ტოლია. აი ეს გვერდი ამ გვერდის ტოლია, მაგრამ მაინც ესეც საჩვენებელია. რატო ასინამდვილეში ეს გვერდები ტოლი? დააკვირდით? მე ხო ვიცი, რომ ახლა აი ეს ცენტრი O1 2 არის მაგალითად O1 და აქ შეხების წერტილია ეს ერთ თრფეზე ძებს. ანუ მე O1 მონაკვეთი რომ გამეგრძელებინა აუცილებლად მოვხვდებოდი აში. ამის მტკიცების თვითი ჩვენ აღარ გვაქვს ეგ ცნობილი ფაქტია და ჩვენ დავაკეთეთ კიდეც ადრე. ანუ ეგ ერთი მონაკვეთია. ანალოგიურად ესეც რომ გაგრძელდებოდა აქ ესეც ერთი მონაკვეთი ერთი და რა არის ეს OA? ეს OA არ არის დიდი რადიუსი? კი ბატონო. გვერდით? ის არის R პატარა, მოდი გვერდის სიგრძეები ასე გავაკეთოთ. ნახეთ. აი ეს აქედან აქამდე არ იქნებოდა R დიდი? კი. და ეს არ არის R პატარა აქედან აქამდე? კი. შესაბამისად O1 არ იქნებოდა R-იც მინუს R პატარა? ნახეთ. O1 ხო გამოვიდოდა R-იც მინუს R პატარა? კი. ახლა დააკვირდით აქეთ მეორე მხარეს. ესეც R პატარა არ არის? კი. აქაც ანალოგიურად ეს ლიანად R დიდი არ არის? დავაწეროთ აქ ჩვენ B ეს B OB ხო გამოდის R დიდი? კი, გამოდის, ხო, დიდი წრის რადიუსია. და ანალოგიურად O2 აი O2 არ იქნებოდა R-იც OB-ს გამოკლებული 2, ანუ R-იც გამოკლებული R პატარა. კი, იქნებოდა. იღლა აი ესეც ხო ერთი წრფი არის O1 O2, ხო და აი აქ შეხების წერტილი, ხო ეს ერთვეზეა გალაგებული და ესეც ხო R პატარა და O1 O2 მონაკვეთი რა იქნებოდა? O1 O2 მონაკვეთი იქნებოდა 2R პატარა. მაშინ რა გამოდის პერიმეტრი ეს 30? 30 ამათი ჯამი, აი ამათი ჯამი რა გამოდის? კი. ანუ R-იც მინუს R პატარა პლუს R-იც მინუს R პატარა პლუს 2R პატარა. ეს გააბათილებ და ამ 2R-ს და არ გამოვიდა 2R დიდი? 2R დიდი არის 30 და R დიდი გამოვიდა 15. საკმაოდ სერიოზული ამოცანა, კარგი, რთული არ არის, კარგია. აქაც ну ჯერ რაღაცაში უნდა დავწუხებულიყავით, რომ კი, ინტუიციურად ხვდებოდით და ამის მტკიცების თვითიც ალბათ არ გვექნება გამოსცაზე ეს ფაქტად ჩაითვლება, რომ O1 O2 საკუთხედი ტოლფერდა. თუმცა მე მაინც მესიამოვნებოდა მოსწავლის გამოსავსი ახსნა რომ მინახა ნაშრომის გასწორებისას რა. და შესაბამისად თუ ლათინური პატარა ასოებით აღნიშნავდით და იგივე გამოვიდა ხო უბრალოდ
აქ აი ნახაზზე აღარ დავაწერეთ ეს ყველაფერი, აი აქ გვერდებზე აღარ დავაწერეთ. კარგი, გავაგრძელოთ. 50 ნომერი. მოდი შევცვალოთ ფერი და 50 რას თხოვს? ორი ტოლი წრეწირი გარედან ეხება მესამე წრეწირს და ერთმანეთსაც. აჰა. და სამივეს ცენტრის შეერთებით მიღებული სამკუთხედის პერიმეტრი არის 40. ну, ახლა აქაც უბრალოდ გარეშე ხებარდება, ასე იყო, ასე ვაკეთოთ, ეს აქაც იგივე ის დაახლოებით, ასე. ეგეც თვითონ დიდია, ცოტა პატარაო თა. მოდი ასე იყოს. ის ასე მივადგათ. ესეც ასე მივადგათ, რომ სამივე ხებოდეს ერთმანეთს. და ცენტრებით არის მიღებული სამკუთხედი, ხო? სამივე ცენტრის შეერთებით მიღებული სამკუთხედის პერიმეტრი არის 40. შემოვიდავთ, შეხების წერტილები გავამუქოთ რა, ასე, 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 ხო? მაინც იყოს. და ცენტრები. მოდი ახლა პირდაპირ ვთქვათ, ხო, ვიცით ჩვენ რომ ცენტრების რომ შევაერთებთ ერთმანეთთან, რა თქმა უნდა, ისინი გაივლიან შეხების წერტილზეც, არა? აპრიორში იქნება ეს ასე. ასე. ეს ასე ვქნათ და ეს ასე იქნებოდა. ასე არის. ახლა მოდი გავამუქოთ წვეროები ასე, ასე ცენტრები, ხო? ნუ ეს იყოს 1, 2, 3. და რა ვიცით ჩვენ პერიმეტრი ამ სამკუთხედის არის 40. დიდი წრის რადიუსი 10-ია, ანუ ეს 10-ია, ეს 10-ია. იპოვეთ პატარა წრის რადიუსი და ძალიან მარტივია, ეს აღნიშნოთ ერით, აქაც ერპატარა და შესაბამისად რა გამოდის ამ სამკუთხედის პერიმეტრი, ეს გამოდის 10, დამატებული 10, დამატებული როგორც ხედავთ, აქ 4 ერპატარა. ну 4 ერპატარა გამოდის 20, 20 გადავიდოთ 40-ისგან გამოკლებით და ერპატარა გამოდის 5. საკმაოდ სუბუქად აღმოჩნდა. წინ ამოცანასთან შედარებით ახლა ეგ მარტივად დანახვადი იყო. გავაგრძელოთ 51. მოცენტრის მქონე წრეწირის გარეთ მდებარე M წერტილიდან წრეწირისადმი გავლებულია ორი მხები, რომლებიც A და B წერტილში ეხებიან წრეწირს. ავიღოთ წრეწირი. მის გარეთ მდებარე წერტილიდან გავლებულია ერთი მხები, გავლებულია ესე მეორე მხები. ეს არის M წერტილი, ერთი შეხების წერტილი არის A, მეორე შეხების წერტილი არის B. OM მონაკვეთი წრეწირით შუაზე იყოფა. ახლა აქ არის ცენტრი და რომ შევაერთებთ ჩვენ OM-ს, აი ესე შევაერთეთ, აქ ხوارი წრეწირით ხო გადაიკვეთა და შესაბამისად ვთქვათ რაღაცა კაწერტილია, მაგარი თვითონ თავად მითითებული არა აქვს და ეს ამის ტოლი იყო. ვიცოდით. მოდი, საფერი შემოვიდავთ, აი. ეს ამის ტოლი.
რა შეფარდებით იყოფა OM მონაკვეთი ბეწრფით? აბა, დაიბადა, გასაგები. ანუ ჩვენ რომ გაგვეღო ახლა აქ აბეწრფე, ასე შეგვერთებინა, თო ერთი წუთი, ესე შემოვწევთ ცოტა. გამოდი აქ წავშალოთ ახლა აქ რაც ავნიშნეთ. ესე ესეც წავშალოთ და უბრალოდ დავიმახსოვროთ ფაქტობრივად, რომ OK უდრის MK-ს. უბრალოდ კიდევ გადავავლოთ თვალი, ხომ არ ცუდად ხო არ გამიგია პირობა, გარეთ მდებარე M წერტილი და წეწისად განმებულია ორი ხები, რომლებიც წეწილის A და B წერტილებში ეხება. კი და OM მონაკვეთი წეწილით შუაზე იყო. რა შეფარდებით იყოფა OM მონაკვეთი AB წრფით? კარგი. მოდი ახლა გავაკვირდეთ, რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ ამოცანაში. პირველ რიგში ჯერ რაღაცა ასე დავაწეროთ, ხო? ამას დავაწეროთ, თქვათ, ნუ ეწერტილი იყოს, აი ასე. ხო? და ჩვენ გვეკითხებიან ახლა ეწერტილი რა შეფარდებით გაყოფს OM მონაკვეთს, ხო? ანუ OP როგორ შეფარდება EM-ს. ოჰო, კარგი ბატონო. რა შეიძლება ითქვას ახლა? ნუ ახლა ჯერ ჩვენ ბისექტრისის ისტისება არა გვაქვს ახსნილი, რომ კუთხეში ჩახაზული წრეწირის ცენტრი ბისექტრის აზეცებს. ანუ თქვენ რა კუთხეც არ უნდა აიღოთ და ჩახაზოთ შიგნით წრეწირი, ჯერ ჩვენ ჩახაზული წრეწირის ცნებაც არ გაგვირჩევია, ნუ ჩახაზულია კუთხეში არა აქვს მნიშვნელობა წრე, თუ მისი გვერდები ეხება ესე კუთხის ამ კუთხეების გვერდები ხები არის თითეული გვერდი მოცემული წრეწირის მიმართ რა. იმას ქვია ჩახაზვა, ანუ კუთხის გვერდები უნდა იყოს ორივე ხები წრეწირის მიმართ. და შესაბამისად, შემდეგ თუ გაავლევთ თქვენ ამ კუთხის ბისექტრისას, ის აუცილებლად გაივლის მოცემული წრეწირის ცენტრზე. მაგრამ პრინციპში ამ თვისების ცოდნა არცაა საჭირო, მარტივად გამოხვალთ რა გარემოებიდან. ანუ როგორ გამოხვალ პრინციპში? ნახე რა სიზა, ხო. მოდი ახლა ჩვენ ცხადი მონაკვეთები გავავლოთ რა, როგორც გითხარით, ცენტრთან შეერთება წრეწირის წერტილების ხშირად გარდაუვალი აუცილებლობაა და მოდი რადგან დამატებითი ხაზებია, სხვა ფერით გავავლოთ. ესე იგი, გავავლებით OA და OB რადიუსებს. რა არის ფაქტი? ფაქტი ის არის, რომ ეს მართი კუთხეები არის, თქმა უნდა, ხო, იმიტომ რომ ხებთან შეხების წერტილში გავლებული რადიუსებია. ეს მართი კუთხეა, ესეც მართი კუთხეა. შესაბამისად, მეგობრებო, OM გამოდის ბისექტრისა. რატომ გამოდის ბისექტრისა? იმიტომ რომ ნახეთ თვისება, ბისექტრისის თვისება. ჩვენ კუთხის შიგნით აღებული გვაქვს წერტილი, რომელიც თანაბრად არის დაშორებული რადიუსები, ხო ერთმანეთის ტოლია, კი. მანძილები ხო გამოვიდა კუთხის გვერდებიდან, კი. ანუ OA და OB არის O წერტილიდან თანაბრად დაშორებული მონაკვეთები, ხო? კუთხის გვერდებამდე და ეგ სადძევს კუთხის შიგნით აღებული წერტილი, რომელიც კუთხის გვერდებიდან თანაბრადაა დაშორებული ბისექტრისაზე. ანუ ეს MO ბისექტრისა. ბისექტრისა თუ არის, მაშინ რა გამოდის? მეგობრებო, ნახეთ. მაშინ მოკლედ მარტივი საჩვენებელია, რომ ეს სამკუთხედი
აი ამ სამკუთხედის ტოლია. რატო? იმიტომ რომ P M გვერდი საერთო აქვთ. შეხების მონაკვეთები ჩვენ ვიცით, ხო? აი ერთი წერტილიდან გავლებული ხების მონაკვეთები ერთმანეთის ტოლია და შესაბამისად სამკუთხედები ტოლია. თუ სამკუთხედები ტოლია, ანუ რომელი სამკუთხედი? სამკუთხედი APM უდრის სამკუთხედ BPM-ს. BPM-ს. იქ რა შემჭირდება? აი ეს მონაკვეთი ტოლი იქნებოდა აი ამ მონაკვეთის. ეგ რა შემჭირდება? დააკვირდით მეგობრებო, ტოლფერდა სამკუთხედში ტოლფერდა სამკუთხედში ბისექტრისა მედიანაც აღმოჩნდა. მაშინ ეს მართი კუთხე არ გამოდის, ანუ მართობულად არ იყოფა? კი ბატონო. ეგ არის ერთი ციკლი, რაც ჩვენ ახლა ვაჩვენეთ, რომ AB მონაკვეთი შუაზე იყოფოდა თან მართობულია OM-ის. კაი ბატონო. ახლა რა ვქნათ? მოდი კიდე დავხატოთ ეს ცალკე. ასე, უცებ ავაგოთ. ახალი ნახაზი, ცოტა მუქი ფერი მოიყოს. ეს ასე. ავიღებ ისე ხებს, ასე. აქეთ ავიღებ მეორე ხებს, ასე. შევაერთებ ცენტრს. აი ამასთან აქ. და მოსაც ავიღებ. ასე. ცოტა გამოსათავოთ. შევაერთეთ და გავლებული გვაქვს აი ასე ეს მონაკვეთი, ხო? დავაწერ ისე ასოებს, ეგ არის A, ეგ არის O, ეგ არის B, ეს არის M. და მოდი ახლა A წერტილთან რომ შევაერთოთ ჩვენ ასე ეს რომ შევაერთოთ. რა მიიღება? ცოტა ლამაზად რომ გამოგვივიდეს. ასე და ასე. დაგვირდით ახლა ამ ხაზს წავშლით როებით, რომ უკეთ დაინახოთ, აი ეს. ჩვენ ჯერ არ გამოგვიყენებია ის მომენტი ამოცანაში, რომ აი ეს გვერდი ამის ტოლი იყო, ანუ A წერტილი რო შუა წერტილი იყო OM-ის, ხო? შუაზე რომ გაიყო წრეწირით OM. ანუ მედიანა გამოდის, ხო? OM სამკუთხედში. მაგრამ აკა ხო მართკუთხა სამკუთხედია თან აქ ხო ვაჩვენეთ. და ანუ მართკუთხა სამკუთხედში ჰიპოტენუზაზე გაქვს დაშვებული მედიანა და ჩვენ რა ვიცით? ეს ხო ჰიპოტენუზის ნახევრის ტოლია. ანუ ყველაფერი ხომ და გამოიყენო პირობაში და ნუ ჰიპოტენუზაზე ქონდა მედიანა გავლებული და ესე იგი ის ჰიპოტენუზის ნახევრის ტოლია. ანუ გამოვიდა რომ კაც ოკას ტოლია. ანუ გამოდის რომ ეს ტოლგვერდა სამკუთხედია, იმიტომ რომ ესენი ხო ყველანი რადიუსებია. ხო. ხედავთ? და ტოლგვერდა სამკუთხედი თუ არის, ანუ ეს 60 გრადუსია. კი ბატონო. ეს ტოლგვერდა სამკუთხედია. ახლა მოდით გადმოდით აქეთ, აი დააკვირდით. მაშინ AP ხო გამოდის, აი ეს თუ ტოლგვერდა სამკუთხედია, AP ხო მართი კუთხით, ანუ ოკა გვერდზე დაშვებული სიმაღლე გამოდიოდა AP. და გამოდის რომ ეს თუ სიმაღლეა ტოლგვერდა სამკუთხედში, მაშინ ბისექტრისაც იქნებოდა და აქ იქნებოდა 30 გრადუსიანი კუთხე, 60 გრადუსი გაიყოფოდა შუაზე. და ეს თუ არის 30 ადა პრინციპში მეტი რა, არც გვინდოდა ეგ 30 გრადუსიანი კუთხე, რაღაც გვინდოდა. ბისექტრისის სენებაც არ გვინდოდა, ტოლგვერდა სამკუთხედში თუ გაავლეს სიმაღლე, ის მედიანაც არის. ანუ იმის გვამიდა რომ აი ეს მონაკვეთი ამის ტოლი იქნებოდა, OPPK-ს ტოლი იქნებოდა.
და შესაბამისად, რადგანაც ოკა ნახევარია ოების, ჩვენ ხო ვიცით, რომ ოკა ეს არის 1/2 ოების, ნახევარია ოპ თავად ოკას ნახევარია 1/2 ოკა არის და ანუ უკას მაგივრად თუ შეიტანდი 1/2 ოებს, ანუ გამოდის 1/4 ოებია. ანუ ოპ არის მთელი ოების მე-4. ნუ ფაქტობრივად ეს იქნებოდა 1/4 ოები და ეს რა გამოვიდოდა, ეს დანარჩენი 3/4 არ იქნებოდა? და 1/4, 3/4-ს როგორ შეეფარდება? ოებები რომ შეკვეცოთ, 4-ები შეკვეცოთ, როგორც 1/3. ანუ ეს იქნებოდა 1 ნაწილი და აქეთ იქნებოდა 3 ნაწილი. თუ ნახევრის ნახევარი იყო ოპ, ესე იგი მე-4 იქნებოდა მთელის და 3/4 იქნებოდა დანარჩენი. ანუ 1/3-თან შეფარდება იქნება. საკმაოდ რაც ისე კი დაწახნაგებული ბევრი კომპონენტიანი ამოცანა იყო და არ იყო მარტივი, ხო? შეიძლება უფრო მარტივი დინამიკა შეუთავაზოს ვინმე. აგერ წინასწარ გაიაზრა და დაგიგმა ამოხსნა, მაგრამ ახლა ფაქტობრივად მე თქვენთან ერთად ამოხსენი ეს ამოცანა, არ მოგატყუოთ ახლა ის წინასწარ ახალი შეტანილია და შარშან თვალსები ეს არც იყო და ერთად ვიმსჯელეთ და გავაკეთეთ, უბრალოდ რამდენიმე წამით მანამდე დავფიქრდი, რომ ცუდი სტრატეგია არ შეგვერჩია ამოსახსნელად. არგი პრინციპში ესეც ამოხსენეთ. თქვენი გავაგზავნოთ 52-ს გავაკეთოთ. შეჯობით ჩანაწერი ძალიან დიდი არ არის. ეს გვერდი რომ დავასრულოთ, რამდენია? მოგოთ 59 ეს შეიძლება გაგვიჭირდეს. მოდი ნახოთ ახლა. ცოტა თუ ასეთი ამოცანა იქნა რამდენიმე, 1-2 გავარჩიოთ. თუ მარტივები იქნა, ცოტა მეტი. 52. 50 გრადუსიანი კუთხის წვერო წრის გარეთა და კუთხის გვერდები წრეწირს კვეთენ. ანუ რა ამბავია? აქ მოცემული წრეწირი ხო გვაქვს? და გვაქვს ამ წრეწირის გადავკვეთი რაღაც კუთხე. იმით 50 გრადუსის ტოლი. აი ეს არის 50 გრადუსი. ამ კუთხეში მოქცეულია ერთი რკალი 20 გრადუსია. ანუ ცხადია პატარა რკალი უნდა იყოს 20 გრადუსი, იმიტომ რომ ხო გახსოვთ კუთხე წვეროთი წრეწირის გარეთ რას უდრის? გვერდებს შორის მოქცეული რკალების სხვაობის ნახევარს და ახლა 20 რა უნდა გამოვაკლო 50 რომ იყო, ხო? ანუ 20 გრადუსი იქნებოდა გვეჭვილი აი ეს რკალი. გამოვკვეთოთ. აი ეს იქნებოდა 20 გრადუსი. იპოვეთ კუთხეში მოქცეული მეორე რკალის ზომა და ნუ აი ეს რკალი აქედან აქამდე დავაწეროთ x გრადუსი და ავუხსნათ x გრადუს გამოკლებული 20, შეფარდებული 2-თან იქნებოდა 50 და ნუ აქედან მარტივი საჩვენებელია, რომ x-ი გამოდის 120 გრადუსი. ეგ კარგი განტვირთვა იყო ახლა წინა ამოცანიდან გამომდინარე. კიდევ 59-იც ვნახოთ, თუ ასეთი გაგრძელება იქნება, მარტივად გავალთ ფოლს. თვითონ აქვე ხო არ დავხაზოთ CD-ა, იპოვეთ ACO. აჰა. კი, მარტივი ამოცანაა. ერთი დიამეტრი იყო აღებული და დიამეტრზე დაყრდნობილი კუთხეა, ეს CS უნდა დაინახოთ ხოლმე, ეს რაფად და კარგია, კარგად დაგეხმარებათ. და მე მის კათედრზე იყო მეორე კუთხე დაყრდნობილი. დავაწეროთ ახლა ასოები. C A D B O. ეს მოცემული. ჩვენ ვიცით, რომ აი ეს კუთხე 30 გრადუსია. ეს მარტი კუთხეა, ხო, იმიტომ რომ დიამეტრია დაყრდნობილი.
ახლა ნახეთ ოქროები უცებ ჩახაზული კუთხის თვისება ერთ რკალზე დაყრდნობილი ჩახაზული კუთხეები ერთმანეთის ტოლი, ანუ AC რკალს ეყრდნობოდა როგორც D კუთხე, ისე B კუთხე. ამიტომ D კუთხე თუ 30, თავისთავად ესეც B კუთხეც იქნებოდა 30 გრადუსი. შესაბამისად, აი ამ სამკუთხედში 30 გრადუსიანი კუთხის მოპირდაპირე კათეტი რა იქნებოდა? ჰიპოტენუზის ნახევარი არ იქნებოდა, ანუ AC იქნებოდა AB-ს ნახევარი და AB თუ არის 20, ну ესე იგი AC გამოვიდოდა, აი ნახეთ, AB 20-აო, შესაბამისად AC გამოვიდოდა 10. კარგი, გამოგძებოთ. 54. აბა ნახეთ, აქ რა გვჭირდება. მოვიგოთ. ისტორია, წრეწირი. შიგნით ჩახაზულია სამკუთხედი. ასე ისე რომ ცენტრი სამკუთხედის შიგნით არის მოქცეული. ლამაზი არ გამოგვივიდა ახლა ასე ვქნათ. ასე ვიჩვენებთ. ოდიში ეს სეგმენტი გვერდები წავშალოთ ახლა, ეს და ეს. ავიღოთ ცენტრი, შეგნით, სადღაც აქ მოწევდა. შევაერთოთ ახლა წვეროები მასთან. ასე და ფასვების დავაწეროთ. რა ვიცით, BAO კუთხე ვიცით. BAO არის 24 გრადუსი. მოდი წვრილად ჩანს და ჩვენს წვრილად ჩავაწეროთ. ყველაზე მკვეთრი ფერი ავირჩიოთ. აი ეს არის 24 გრადუსი. აი ეს. ჩასვითო. დავაჭერე. 24 გრადუსი. ახლა მგონი კარგად ჩანს. ეს 24-ია, BAO კუთხე, BAO. კარგი. და BCO კუთხე არის 26-იო. BCO, ახლა სადახარ BCO გამოჩნდი BCO. ახლა აი ეს კუთხეა რა. ეს არის 26 გრადუსი. კი ბატონო. იპოვეთ ABC სამკუთხედის უდიდესი კუთხე. ხო, მოდით დავთვალოთ ABC სამკუთხედის ყველა კუთხე და უდიდესიც გამოჩნდება. უცებ რა შეგვიძლია ვთქვათ ახლა, ხო? რომ ყველა ეს შიგნით, ანუ ABC სამკუთხედის შიგნით მიღებული სამკუთხედი იქნებოდა ტოლფერდა, ხო? და შესაბამისად, თუ ეს 24 გრადუსია, ესეც 24 გრადუსი არ გამოვა აქ? კი, გამოვა. ეს თუ 26 გრადუსია, ესეც 26 გრადუსი არ გამოვა აქ, იმიტომ რომ BOC სამკუთხედი ტოლფერდა, BOA სამკუთხედი ტოლფერდა. შესაბამისად, აი ეს კუთხე ამ კუთხის ტოლია. ეს კუთხე ამ კუთხის ტოლია. უკვე თქვენ შეგიძლიათ დათვალოთ ცენტრალური კუთხეები. რა გამოდის ცენტრალური კუთხე? მარტივად ამ სამკუთხედში 180-ს გამოაკდებოდა 52 გრადუსი და ეს იქნებოდა 128 გრადუსი, არ იქნებოდა? 128 გრადუსი. ახლა ნახეთ.
თუ ეს ცენტრალური კუთხე 128 გრადუსია, მაშინ ბ-წერკალიც ხო 128 გრადუსი იქნება და რადგანაც კუთხე A ბ-წერკალს ეყრდნობა, ცხადია, კუთხე A იქნებოდა მისი ნახევარი, ხო? ბ-წერკალის ნახევარია და შესაბამისად 128-ის ნახევარი, ანუ 64 გრადუსი იქნებოდა. ასე დავაკვირდეთ, ანალოგიურად და B კუთხე პირდაპირ ვიცით, ხო? ეს A კუთხე ხო თქვით, არის 64 გრადუსია და კუთხე B პირდაპირ გამოსულა, რა არის? 50 გრადუსი გამოდის, ხო? 50 გრადუსი. მაშინ რაღაც მინდა რაიმე სხვა გამოცვლა, პირდაპირ თქვათ, C კუთხე რა იქნებოდა? 180 გამოკლებული 64 და 50, ხო? 114 გრადუსი, ანუ შესაბამისად 66 გრადუსი იქნებოდა კუთხე C. და ყველაზე დიდი გამოდის სწორედ ეს, ეს იქნებოდა მაქსიმალური. ჩვენ გთხოვდეთ, ყველაზე დიდი კუთხე რომელია? აქ კარგად ჩავთეთ ახლა ჩვენ ჩახაზული და ცენტრალური კუთხის თვისება. 55-60. კუთხის წვერო წრეწირის გარეთაა. გვერდები წარმოადგენენ ხებებს. კარგი. მოდი ჯერ ეს გავაკეთოთ. ავიღეთ კუთხე. გავავლეთ. კუთხი ხდებოდა მის გარეთ, კუთხის წვერო და თან მისი გვერდები ხებია. ხებებია. და კუთხე ტოლია მის გვერდებს შორის მოქცეული უმცირეს წერკალის გრადუსული ზონის. ანუ პირობითად ეს თუ ალფა გამოდის ეს რკალიც. აქ. და ნახეთ AB უმცირესი რკალი თუ პატარა რკალი არის ალფა, მაშინ დიდი რკალი არ იქნებოდა 360 გრადუს მინუს ალფა. ხო? ქვევოთ აქედან კი, იქნებოდა. შესაბამისად, ეს კუთხე, სიტყვაზე თქვათ, M კუთხეა, ხო? კუთხე M რა გამოდის? მის გვერდებს შორის მოქცეული კუთხეების, ანუ 360 მინუს ალფას გამოკლებული ალფა შეფარდებული 2-თან, ხო? და თან M კუთხე ხო თვითონაც ალფას ტოლია. ანუ ეს გამტოლება იქნებოდა ამოსახსნელი. 360 მინუს ალფას გამოაკლდებოდა ალფა ამ ორ კალს ერთმანეთი, გავყოფდით 2-ზე და გავუტოლებდით ალფას, იმიტომ რომ კუთხე წვეროთი წრეწირის გარეთაც ალფას ტოლი იყო. ეგ გამოდის 360 გაყოფოდა 2-ზე 180 მინუს ალფა მინუს 2 ალფა გაყოფოდა 2-ზე მინუს ალფა, არის ალფა, 2 ალფა უდრის 180 და ალფა გამოდიოდა 90 გრადუსის ტოლი. ასეთი ამბავი იქნება. ხო, გადავამოწმოთ 55 კი, სწორია და მოდი ნახოთ 56. კუთხის წვერო წრეწირის გარეთ. ერთი გვერდი დიამეტრის გაგრძელებაა, ხოლო მეორე მხებია. იპოვეთ კუთხის გვერდებს შორის მოქცეული რკალები. აქ სამი შემთხვევა. მოდი ნახოთ პირველი შემთხვევა განვიხილოთ, თუ ცოტა რაღაც ისეთი გვერდულა დანარჩენი ონის განვიხილოთ თუ არა და მხოლოდ ერთით შემოვიფარგლოთ. ავიღოთ კუთხის წრეწირი, კუთხე ერთი გვერდი დიამეტრის გაგრძელებაა, ხოლო მეორე მხებია. ანუ ერთ უნდა ყოფილიყო მხები კუთხის ერთი გვერდი. მეორე უნდა ყოფილიყო დიამეტრის გაგრძელება. ანუ დიამეტრი შევცვლი წრფენ. რაღაც ასე, სიყოს M, სიყოს A, B და ეგ C. კუთხე არის, პირველ შემთხვევას ვიხილავ, ხო? 45 გრადუსის ტოლი. კი? და ვთხოვეთ ჩვენ კუთხის გვერდებს შორის მოქცეულ რკალს.
ანუ ეს თუ იქნებოდა სიტყვაზე ვთქვათ x-ი, აი ეს რკალი აბერკალი. მაშინ ეს ხო იქნებოდა 180 მინუს x, იმიტომ რომ მთლიანად BC რკალი, აი ეს რკალი არის 180 გრადუსი და შესაბამისად ერთი ნაწილს თუ x-ით აღნიშნავ, მეორე იქნებოდა 180 მინუს x, მაგრამ ეს არ ცვლის რეალობას, რომ კუთხე წეროთი წრეწირის გარეთ ითვლება ყოველთვის ერთნაირად. როგორ? კუთხე m არის ქვედა რკალს 180 მინუს x გაუკლებული x-ი, ხო, ზედა რკალი გაყოფილი 2-ზე. ეს რადგან 45 გრადუსის ტოლი იყო, გავუტოლებთ და ამოვხსნით სისტემას. 180 მინუს 2x-ი, 2 გადმოვიტანოთ აქეთ გამრავლებით 90 გრადუსი, 2x იქნებოდა 90 და x-ი შესაბამისად გამოვიდოდა 55 გრადუსი. ანუ ერთი აბერკალი იქნებოდა 55 და მეორე რკალი შესაბამისად იქნებოდა 135 გრადუსი. არა მგონი ახლა დანარჩენების განხილვა ღირდეს. მარტივია და სჯობს, მოდი მომდევნო ამოცანაზე გადავიდე. 57. რეწირი B და C წერტილებით გაყოფილია 2-3-4-თან შეფარდებით, ანუ რკალი, ხო? იპოვეთ ABC საკუთრების კუთხეები. კარგი, მოდი ნახოთ. ეგეც მარტივი ჩანს. ავიღოთ წრეწირზე ეს B და C წერტილები A, B, C, ანუ ეს რკალი 2x-ია, ეს 3x-ი, ეს 4x-ი. ხო, გვეუბნება 2-3-4-თან შეფარდებით არისო და ეს 2x-ი, 3x-ი და 4x-ი, ანუ ეს რკალების გრადუსული ზომები რა იქნებოდა? ეს ხო იქნებოდა 360 გრადუსი. და შესაბამისად, რამდენი გამოდის 9x იქნებოდა 360 და x-ი გამოდიოდა 40 გრადუსი, ხო? და რომ ავდგებოდით ახლა ჩვენ და შევკრავდით სამკუთხედს, აი სამკუთხედი, კუთხეები უნდა გაგვეყო რა, ABC სამკუთხედის. რა იქნებოდა A-წეროსთან მდებარე კუთხე? ეს არ იქნებოდა BC რკალის ნახევარი? ნუ, შესაბამისად, AB რკალი ხო გამოდიოდა 2x40, ანუ 80 გრადუსი. BC რკალი ხო გამოდიოდა 3x40, ანუ 120. და AC რკალი ხო გამოდიოდა 4x40. 60. და ნახეთ, BC რკალის ნახევარი იქნებოდა კუთხიანი. კუთხეა იქნებოდა 120-ის ნახევარი, ანუ 60 გრადუსი. ახლა რა იქნებოდა კუთხე C? კუთხე C ხო იქნებოდა AB რკალის ნახევარი. ანუ კუთხე C იქნებოდა შესაბამისად 40 გრადუსი. ხოლო ანალოგიურად კუთხე B იქნებოდა უკვე 4x-ის, ანუ 160-ის ნახევარი და იქნებოდა 80 გრადუსი. ასე გამიდოდით ფოს, ხო? 40, 60 და 80 იქნებოდა ABC საკუთხედის კუთხეები. მოდი 59-ს ვნახოთ ახლა და ეს იყოს მიმდინარე ვიდეოს ბოლო ამოცანა. წრეწირში A და BC ქორდებია გავლებული D და BC ქორდები. გავავით. დავაწეროთ ასოები A, B, არა D. A, D და BC. BC. კუთხე ABC 20 გრადუსია.
A, B, C. ანუ ეს შეერთებულია ასე და კუთხე ACD. ACD. ესეც შეერთებულია ასე, ხო? 40 გრადუსია, ეგოეთ კუთხე C-ად. მოდი ჩავაწეროთ ახლა ეს ABC არის 20 გრადუსი, ეგ 20 გრადუსს არ გავს ახლა, მაგრამ აქედან რა დასკვნა გამოგვაქვს, რომ AC რკალი 40 გრადუსია, ხო? უცებ დავინახეთ და ჩავწერეთ. ACD არის 40. ACD, აი ეს ქვია თუ არის 40. ანუ რა დასკვნა გამოგვაქვს, რომ AD რკალი არის 80 გრადუსი. ახლა ნახეთ, ამ ორიდან გამოდის, რომ დაგვირდით, მეგობრებო, AC რკალი თუ ვიცი და AD რკალი თუ ვიცი, მაშინ DC რკალი რა არის, ხო? აქედან DC რკალი იქნებოდა 180 გამოკლებული 360 გამოკლებული მარტიჯანია რა. 40 პლუს 80. ეს 20 და 240 იქნება. და ეს თუ 240 გრადუსიანი რკალია, ხო? მაშინ აი ეს კუთხე, ანუ კუთხე DAC და CAD, რასაც ვთხოვე, კუთხე CAD არ იქნებოდა ამ 240-ის ნახევარი? ანუ 120 გრადუსი. კი, ну ნახაზი რეალობას არ ასახავს, მაგრამ ამით ჭეშმარიტებას არ ავწდებოდით ახლა ჩვენ. კი, 120 გრადუსი. კარგი. ნუ ვფიქრობ, დაყოფიერი გამოდგა ეს ლექციაც. და მოდი დროებით დავამშვიდობოთ ერთმანეთს და 59 ნომრიდან გავაგრძელებთ მომდევნო ჩანაწერს.